Forbes Georgia, BMG და Tegeta Motors-ი წარმოგიდგენ Forbes Autos. Forbes Autos დრო ახლა საქმიან დილას ეთერში და მიმდინარე კვირის ავტობლოგში სფეროს შესახებ უახლეს ინფორმაციას ამ ჯერზე ნინი ლონგურაშვილი გაგვიზიარებს ბექა ბაციკაძის მოკითხვა და მალე დაბრუნება BMG-ს გუნდის წევრებთან. რამდენად ნაყოფიერი გამოდგა გასული კვირა ავტოინდუსტრიისათვის და რა სიახლეები გვაქვს მსხვილი ავტომწარმოებლებისაგან ნინი გვეტყვის ნინი დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. საკმაოდ ნაყოფიერი კვირა იყო ავტოინდუსტრიისთვის. Სული კვირა და ბევრი სიახლე შესთავაზა შესაბამისად მსოფლიოსაც მსხვილმა ავტომწარმოებლებმა და სხვათა შორის მნიშვნელოვანი შეფასებები და კომენტარები გაკეთდა პოლიტიკოსების მხრიდან ინდუსტრიაში სიახლეებსა და გეგმებზე და როგორც წესი მსგავსი შეფასებები დიდ გავლენას ახდენს ინდუსტრიის განვითარებაზე. Მაგალითად, გასულ კვირას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ჯო ბაიდენის ადმინისტრაციამ ქვეყნის შტატებში ელექტრომობილების დასამუხტი პუნქტების ქსელის გასავითარებლად 5 მილიარდი ამერიკული დოლარის დაფინანსების გეგმა წარადგინა. გეგმის მიხედვით 5 წლის განმავლობაში შტატებში საკმარისი ოდენობის დამტენი პუნქტები უნდა გაიხსნას. ეს კი ინვესტიცია ჯო ბაიდენის გუნდის უფრო ფართომასშტაბიანი გეგმის ნაწილი არის. ზოგადი გეგმა კი ადამიანის მიერ გამოწვეული კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ ბრძოლასა და სუფთა ენერგიაზე თანმიმდევრულ გადასვლას გულისხმობს. Სწორედ ამ მიზნით გასული პერიოდის განმავლობაში ჯო ბაიდენი და მისი გუნდი აქტიურად უწევს ლობირებას ავტოინდუსტრიის გაელექტროების საკითხს. Მათი მიზანი არის 2030 წლისთვის ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობის მინიმუმ ნახევარი ელექტრო ან დასამუხტ ჰიბრიდულ ავტომობილს მართავდეს. საინტერესო არის ისიც, რომ შტატები ელექტრომობილების სიდიდით მესამე ბაზარი არის ჩინეთისა და ევროპის შემდეგ. შესაბამისად მათთვის გამართული დასამუხტი პუნქტების ქსელის არსებობა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის და წინასწარი დათვლებით ელექტრომობილებზე გადასვლა საშუალო სტატისტიკურ ამერიკელს ყოველწლიურად საწვავის დაახლოებით 1000 დოლარიან ხარჯს დაუზოგავს. გარდა ამისა, გასული კვირის ხმაურიან ამბად იქცა ერთ-ერთი მდიდრული ავტომობილების იტალიური მწარმოებელი ფერარის გადაწყვეტილება კომპანია მეტავერსის ბლოკჩეინ ტექნოლოგიისა და NFT-ების საკუთარ ბიზნესში ინტეგრირებას გეგმავს. კომპანიამ სრულად ახალი დეპარტამენტი ჩამოაყალიბა, რომელიც ციფრულ ტექნოლოგიებზე იმუშავებს და როგორც ვიცით, NFT-ებისადმი ინტერესი ბოლო დროს ბევრმა კომპანიამ გამოთქვა. ეს კი კიდევ ერთი დადასტურება არის იმისა, რომ NFT ტექნოლოგია არა ტრენდი, არამედ გარკვეული ღირებულებების მქონე პროდუქტია. სხვათაშორის ფერას ტექნოლოგიურ განვითარებაში არ ჩამორჩა ასევე იტალიური Alfa Romeo-ც. მეტიც შეიძლება ითქვას, რომ გაასწრო კიდეც განსხვავებით ფერარისგან, რომელმაც ტექნოლოგიასთან ადაპტაცია დაანონსა. Alfa Romeo-მ უკვე ქმედითი ნაბიჯებიც გადადგა. იტალიურმა ავტომწარმოებელმა Alfa Romeo-მ ახალი ავტომობილი უკვე წარადგინა, რომელიც blockchain და NFT ტექნოლოგიით იქნება აღჭურვილი. გასული კვირის სიახლეების კალენდარს არც Aston Martin-ი გამოაკლდა. 2023 წლიდან ავტომწარმოებლის სპორტული მანქანების სრული განახლება მოხდა. რადიკალური რეინვესტირება კი იმდენად ყოვლისმომცველი იქნება, რომ ხელმძღვანელობის მტკიცებით სოფლიო სრულიად ახალ სპორტულ ავტომობილებს იხილავს. ძირითადად განახლებებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანი სრულიად განსხვავებული სამუხრუჭე სისტემა, ასევე ძრავები, გადაცემათა კოლოფები და ძირეულად შეცვლილი ინტერიერი იქნება. გარდა ამისა, Aston Martin-ის ავტომობილები სენსორული ეკრანებითაც იქნება აღჭურვილი, რაც ავტომწარმოებლისთვის ნამდვილად წინსვლა არის. ჩვენი ბლოკის ბოლო სიახლეებს უკვე რაც შეეხება, საქართველოს წამყვან ავტო დილერებს და მათ რეიტინგს ეხება, 2020 წელს საქართველოში 72000-ზე მეტი ავტომობილი შემოვიდა, რაც პანდემიის მიუხედავად 2019 წელთან შედარებით 8% მეტი იყო. ავტოდილერებს შორის, როგორც ბრენდების რაოდენობით, ასევე მომსახურების ქსელით და შემოსავლებით პირველ ადგილზე Tegeta Motors-ის ჯგუფი არის, რომელიც თავად შვილობილი კომპანიების მეშვეობით ბაზარზე, როგორც Toyota-ს, ასევე Porsche-ს, Volvo-ს და MAN-ს და ასევე სხვა კომპანიებს წარმოადგენს. მეორე ადგილზე არის უკვე GT Group-ი, რომელიც ბაზარზე Ford-ის, Land Rover-ის, Jaguar-ის და Suzuki-ის ბრენდებს წარმოადგენს. გაყიდვებით მესამე ადგილზე არის უკვე Toyota Center-ი თბილისი და მას მოსდევს Mercedes-Benz-ის. საქართველოს ავტოდილერების ტოპ ათეული კი ჯამში აი ასე გამოიყურება, როგორც ახლა თქვენს ეკრანებზე არის წარმოდგენილი. მადლობა ნინის.
შენ და ბაციკაძე, რომელი დარჩებით მე ამ რუბრიკაში, ამას არ გადავაწყვეტინებ ჩვენი საერთო რეჟისორს, მაგრამ მაყურებლებისგან ველოდებით შეფასებებს. ნინი ლონგურაშვილი, Forbes Autos რუბრიკით იყო პირდაპირ ეთერში. Forbes Georgia, BMG და Tegeta Motors წარმოგიდგენ Forbes Autos.